კი ჩაჩენილი კი აგერ არის ამოწეულია და დიდიშვილის ინასარიძისა და თევდორაშვილის დასახიჯრებული ფეხების სურათები ტელეკომპანია იმედის ჟურნალისტებმა პარლამენტის უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარეს გივი თარგამაძეს უჩვენეს. ეს არის სამი ადამიანი, რომელსაც ესროლის პირდაპირ მოხვედრილი ძალიან მაგას სრულ ჭკუაზე მყოფი ადამიანი ნამდვილად არ იტყვის, რომ იცოდეს და ამ თვალით ენახა ჩემი შვილის ფეხი. და ვინც ამას იძახის, რომ არის რეზინის ტყვია მოხვედრილი. სვავ კითხვას მაშინ რეზინის ტყვია დამწრობას იწვევს? როგორც ბატონი გივი თარგამაძე ამბობს, ეს რეზინის ტყვია იყო ახლოდან ნასროლიო, ეს დიდი სიცრუეა, იმიტომ რომ რეზინის ტყვიას არ შეუძლია მიაყენოს ისეთი ძიანი, რომ დაწვას რბილი ქსოვილი, შეიძლება დაჯეჟოს, ხვდებოდა მე რეზინის ტყვია და ზევით ქურთუკი რომელცა ჯიბეებშიც მქონდა მონახვედრი რეზინის ტყვიები. და არაფერი ამჭირდა საერთოდ. მიუხედავად იმისა, რომ დიდიშვილი ინასარიძე და თევდორაშვილი დაზარალებულებად არ აღიარეს, სახელმწიფომ სახალხო დამცველის ჩარევის შემდეგ მათი ოპერაციის ხარჯები მაინც დაფარა. ჯანდაცვის სამინისტროს მიერ მოწოდებული ინფორმაციის თანახმად დიდიშვილსა და ინასარიძეს თითოეულს 4230 ლარი და 45 თეთრი გამოუყვეს, ხოლო თევდორაშვილს 4720 ლარი და 97 თეთრი. ამავე წერილში წერია, რომ ჯანდაცვის სამინისტროს სრულად აქვს დაფინანსებული აღნიშნული პაციენტების მკურნალობის თანხები. ნიკა დიდიშვილი ამბობს, რომ სამედიცინო დაწესებულებები ხშირად თავს იკავებენ მისი მომსახურებისაგან, რადგან ჯერ სამედიცინო მომსახურება და რამდენიმე თვის შემდეგ მომსახურების დაფარვა მათ ინტერესებში არ შედის. იყო მომენტები, როდესაც მივედი და საავადმყოფოში და ახლოს დაფინანსებით არის და რაღაც გამიკვირდა, მეთქი თქვენ ჯიბეს რამე ხო არ აკდება, შეიძლება ხელზე ფული ვერ მოგცემ, მაგრამ ხო გადმოგირიცხავს. წამალიც რო საფთიებში რომ მიადის და რო უთხარით იცით რა გადმორიცხვით გავაკეთებთ და ბევრ ადგილას გაგვიღიმეს ფილად ყველაფერი და მაგრამ მაინც უარი გვითხრეს. მიწევს ძალიან ბევრი სირბილი, სიარული, რომ რამენაირად გადარიცხვები გაუკეთო, რომ ანუ ფიზიკურად არ შეგვიძლია გადახდა. გიორგი თევდორაშვილს 2-3 წლის განმავლობაში რამდენიმე ათეული სარეაბილიტაციო კურსის გავლა მოუხდება. თითოეული ასეთი კურსის სულ მცირე 1300 ლარი ჭდება. ყველაზე მთავარი არის საერთოდ რეაბილიტაცია, რომელიც წელიწად ნახევარი ან 2 წელიწადი სჭირდება გიორგის. და ის რაც გადაირიცხა, ის არის ვაჟი წვეთი. ნიკა დიდიშვილს ფეხის რბილი ქსოვილებისა და სისხლძარღვების დაზიანების გამო სისხლის მიმოქცევის პროცესი დაერღვა. მე თვითონ დავრბივარ, მე თვითონ დავატარებ ამ ბავშვს. ყველგან მცხვენია, იმიტომ რომ ყველგან არის ფული პირველ რიგში, ანუ ჯოჯოხეთის მაშხალა, ყველგან ეგ არის. როგორ მივხედოთ ჩემს შვილს, რომელიც არის უკან დახეული როგორც სტუდენტი, როგორც ახალგაზრდა და ბევრი სხვა, როგორც არაჯამრთელი, როგორ გადავიხადო ან ის სასწავლებელი, რომელიც ესე ძვირადღირებულია. ან როგორ ვუმკურნალო, ან როგორ მოვახდინოთ ეს რეაბილიტაცია. მე ვეკითხები მათ, იქნება მათ აქვს რაღაცა გზები. 7 ნოემბერს დაჭრილი სამი პირი სახელმწიფო მოხელეებს არც კი მოუკითხავთ. პარლამენტის მაშინდელი თავმჯდომარე ნინო ბურჯანაძე არამიანცის საავადმყოფოში 8 ნოემბერს მივიდა. მან დაზარალებული სპეცრაზმელი მოინახულა. ბურჯანაძის დაცვამ დიდიშვილისა და ინასარიძის პალატაში პრევენციული ვიზიტი განახორციელა. მისი დაცვის ბიჭები იყვნენ ჩამოსულები ჩემთან პალატაში და გვითხრეს, რომ თუ თქვენ თავდაბლურად ძალიან ისე, აგრესიული ფონი არ გექნებოდ, ქალბატონი ჩამოვა და გინახულებ და თქვენ იყავით მადლიერები ქალბატონის ვიზიტით. დაჭრილი ინასარიძისა და დიდიშვილის რეაქციამ დაცვას აჩვენა, რომ პარლამენტის თავმჯდომარის ვიზიტი 7 ნამდვილად არ იქნებოდა. ნინო ბურჯანაძეს დაჭრილები აღარ მოუნახულებია. გიორგი თევდორაშვილის დედა აცხადებს, რომ მას პარლამენტის თავმჯდომარის ნახვა უნდოდა. ბურჯანაძე რომ მოსულიყო ჩემამდე, ვეწყოდი, მოეკიდა ხელი და მიეხედა ისეთი ჯამრთელი და სახსალამეთის შვილი დაებრუნებინა ჩემთვის, როგორც თვითონ მოისურვებდა თავის შვილების ყოფნას. მაგრამ თვითონ არ იკადრა მოსვლა და საერთოდ არ არის. 7 ნოემბერს დაზარალებულები თავს სახელმწიფოსაგან უგულებელ ყოფილად გრძნობენ. ნიკა დიდიშვილის დედა ამბობს, რომ მათი იგნორირება საავადმყოფოში მოხვედრისთანავე დაიწყო. ჯანდაცვიდანაც იყო ახალგაზრდა პიროვნება მოსული, რომელმაც არც სახელი, არც გვარი,
არაფერი არ დაგვისახელა თავისი, შემოიჭრა პალატაში. იკითხა, ესე ძალიან გულგრილად, რატო წევხართ ბიჭებო? ყველა ცდილობდა რომ გაერკვიათ, როდის წამოვიდოდით ჩვენ სახლში. გძნობდი რომ ჩემი არსებობა პრობლემას წარმოადგენდა სახელმწიფოსთვის. და პრობლემას წარმოადგენდა იმიტომ რომ პროკურატურამ თავისი დასკვნა მომცა კონკრეტულად სამ პიროვნებაზე მე ბატონ ვახტანგს და გიორგის რომ თქვენ არც მატერიალური არც ფიზიკური და არც მორალური ზარალი არ მიგიღიათ. პროკურატურამ მოგცა ასეთი დასკვნა. 7 ნოემბრის მოვლენებმა დაჭრილი ადამიანების ოჯახის წევრთა ჯანმრთელობაც დააზიანა. ნიკა დიდიშვილის დედამ წინა საინფაქტე პერიოდი შვილის პალატიდან გაუსვლელად გადაიტანა. ვახტანგ ინესარიძის მეუღლეს გულზე სერიოზული ოპერაცია დასჭირდა. თუმცა გამოძიება მაინც თვლის, რომ მათ არც მორალური ზარალი განიცადეს და არც ფიზიკური და მატერიალური. რატომ არ სურს სახელმწიფოს დაზარალებულად აღიაროს 3 ადამიანი, რომლებსაც გადაადგილება ახლაც უჭირთ და რომლებმაც გამართულად შეიძლება ვეღარც კი გაიარონ. ხელისუფლება არ ცნობს დამნაშავედ თავს და ამიტომაც ჩვენ არ გვაღიარებენ დაზარალებულად. ჩემი აზრი ესეთია, სახელმწიფომ, რომელმაც ჩაიდინა ესეთი დანაშაული, სადაც კონსტიტუციაში არის მითითებული, რომ მშვიდობიანი მიტინგი, ანუ ეს უიარაღო ხალხი, ასეთ მდგომარეობაში აღმოჩნდეს საავადმყოფოში, ეს აღიარება იმას ნიშნავს, რომ სახელმწიფო არის დანაშაული. თვითონ არ უსმენთ თავის თავს მაგ შეკითხვას, რატო არ უნდა იყო დაზარალებული. ჩემ თავს რო უსმენ შეკითხვას, ნუ არ უნდათ რაღაც დანაშაული აღიარონ ალბათ. დანაშაული კი მაინც მოხდა და ეს საქართველოს პროკურატურამ თუ არა ადამიანის უფლებათა დამცველმა საერთაშორისო ორგანიზაციებმა აღიარეს. გავლენიანი არასამთავრობო ორგანიზაცია Human Rights Watch-ი თავის ასგვერდიან დასკვნაში წერს. 2007 წლის 7 ნოემბერს სამთავრობო ძალებმა გამოიყენეს გადაჭარბებული ძალა, რათა გაეფადათ მშვიდობიანი დემონსტრანტების მთელი რიგი დედაქალაქ თბილისში. დემონსტრაციის დაშლისას სამართალდამცავებმა ნაჩქარევად მიმართეს ცრემლსადენი აირისა და რეზინის წყვილების გამოყენებას. პოლიცია და სამართალდამცავები, რომელთაგან ბევრი ნიღბიანი იყო, მისდევდნენ ყველა ასაკის დემონსტრანტებს, რომლებიც გარბოძდნენ თავის საშუალად. ურტყავდნენ მათ წიხლებსა და მუშტებს, ასევე ხელკეტებს, ხის კეტებსა და სხვა ნივთებს. ამ ინდივიდებზე ქართველი სამართალდამცავების თავდასხმა არ იყო ლეგიტიმური მეთოდი ბრბოს დაშლისა. ამის შედეგი იყო საკმაოდ დიდი რაოდენობით ადამიანის უფლებათა სერიოზული შელახვა, რომელთაგან თითოეული საფუძვლიანად უნდა იყოს გამოძიებული.